ფაშიზმზე გამარჯვების დღეს კომუნისტური პარტიის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები მიტინგს გეგმავენ. პროდასავლური საინიციატივო ჯგუფი კი ევროპის დღეების ფარგლებში ღონისძიებებს გამართავს. ორივე მხარეს სამზადისი უკვე დაწყებული აქვს. სტალინის ძეგლის ქალაქში დაბრუნების მოთხოვნით დაგეგმილი აქციის პარალელურად გორის უნივერსიტეტში 9 მაისს ტოტალიტარიზმის პოლიტიკური ასპექტების შესახებ ლექციას წაიკითხავენ. ჩვენ ვირჩევთ პროგრესს, ასე ჰქვია სამდღიან კამპანიას, რომლის ფარგლებშიც საინიციატივო ჯგუფის ორგანიზებით გორი ევროპის დღეებს ეხმიანება. ორგანიზატორების თქმით, ქალაქში ღონისძიებები 8 მაისს 12 საათზე დაიწყება. დემოკრატიის სკოლაში ჩატარდება ლექცია თემებზე: თავისუფლება და კანონი, დემოკრატიის პერსპექტივები კონფლიქტის პირობებში და მცირე ფორმატიანი ფილმის ჩვენება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის უფლებამოსილების შესახებ. ლექციას საოკუპაციო ხაზთან ახლოს მდებარე სოფლებში მცხოვრები ახალგაზრდები დაესწრებიან. სამდღიანი კამპანიის პირველი ღონისძიება არის ლექცია 8 მაისს დემოკრატიის სკოლაში. ლექციას გაუძღვებიან არინა თავაქარაშვილი და გოგა აფციაური. ჩვენი მიზანია ახალგაზრდებს ჰქონდეთ ინფორმაცია დემოკრატიული ღირებულებების შესახებ, რა პერსპექტივა აქვს ქვეყანას კონფლიქტის პირობებში დემოკრატიის განვითარების და რა ზედგას, ასე ვთქვათ, ევროპული სახელმწიფოები. საინიციატივო ჯგუფის მიერ დაგეგმილი ღონისძიებები 9 მაისს ფაშიზმზე გამარჯვების დღეს გაგრძელდება. ორგანიზატორებს მიაჩნიათ, რომ რუსული ოკუპაციის პირობებში დუმილი და უმოქმედობა საქართველოს დემოკრატიულ ინტერესებს დააზიანებს. სწორედ ამიტომ 12 საათზე გორის უნივერსიტეტში ტოტალიტარიზმის პოლიტიკური ასპექტების შესახებ ლექცია გამართება. 19 საათზე კი კულტურისა და დასვენების პარკში მუსიკალური ბენდების მონაწილეობით აქცია კონცერტი ჩატარდება. ფიქრობთ, რომ ეს ღონისძიება იქნება გამორჩეული, იმიტომ რომ აქტივისტი ადამიანების მიერ დაიგეგმა და განხორციელდა. საკვანძო ღონისძიება იქნება 9 მაისს, რომელიც გამართება აღნიშნულ ტერიტორიაზე, გულისხმობ აქცია კონცერტს, რომელთაც გვინდა ადამიანები გავაერთიანოთ დემოკრატიული ფასეულობების და ღირებულებების მხარდასაჭერად. საინიციატივო ჯგუფის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების პარალელურად გორში 9 მაისს 12 საათზე კომუნისტური პარტიის წარმომადგენლების და მათი მხარდამჭერების მიერ დაგეგმილი მიტინგი ჩატარდება. ისინი სტალინის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე შეიკრიბებიან და ადგილობრივ ხელისუფლებას სტალინის ძეგლის დადგმას კიდევ ერთხელ მოსთხოვენ. კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ იმას, რომ სტალინის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე უნდა დაიდგას ძეგლი და დღემდე არის საკითხი არის გადაუწყვეტელი. გვექნება ინიციატივები. შემდეგ გავემართებით იმ ადგილისაკენ, სადაც იდგა სტალინის ძეგლი. გვირგვინებით შევამკოთ მადგილსაც, იქაც შესაბამისად გავაკეთეთ შეძახილს. თუ შეიძლება ასე ითქვას, ახლა უნდა შეძახილები გავაკეთოთ ხელისუფლებას, რომ იქნება მოვიყვანოთ ხასიათზე ისა, რომ ეროვნული საქმე ერთი მაინც გააკეთოთ. 10 მაისს ღონისძიებები გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაგრძელდება, სადაც თავისუფლების ქარტიის განხილვა კანონის ავტორების და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა მონაწილეობით მოხდება. ის მომღერლებიც, რომლებიც იქნებიან ჩვენ კონცერტზე, ლაუდსპიკერსი, ვანილა კეიჯი, დაგდაგანი და ასევე კანოდოსი, ჩვენი თანამოაზრეები, იდეური თანამოაზრეები არიან ამ საკითხში. მინდა ასევე გითხრათ, რომ 10 მაისსაც იქნება ღონისძიება გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, სადაც კანონის თავისუფლების ქარტიის შესახებ გამართება მსჯელობა. ცნობისთვის, გასული წლის 9 მაისს კომუნისტური პარტიის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები გორში კოლონებით შემოვიდნენ. ჩვენ არ გვინდა ევროპა, ჩვენ გვინდა რუსეთი. მსგავსი სახის შეძახილები ისმოდა ქალაქში მთელი დღის განმავლობაში. სტალინის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე გამართულ აქციაზე 1000-მდე ადამიანი შეიკრიბა. საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულ მოქალაქეებს აქციაზე სტალინის სურათები და რუსეთის დროშები ჰქონდათ მიტანილი. შემდეგ მათ ადმინისტრაციული შენობის წინ გადაინაცვლეს და ადგილობრივ ხელისუფლებას გორის ცენტრში სტალინის ძეგლის დაბრუნება მოსთხოვეს. რა მოხდა დემოკრატიამ რუსეთთან დაპირისპირების და ტრევთან ჩახუტების გარდა? ტრევთან რომლებმა ჩვენ დაგვაპირისპირეს ჩვენ ძმებს რუსეთს?